გავიხსენებ, რომ თბილისში ჯერ კიდევ 1919 წლის ივნისში გამართა საკავშირო თათბირი მიძღვნილი ბუნების დაცვის საკითხებისადმი. მოულოდნელად აღარ მივიჩნევთ ისეთ წარმომადგენლობით ფორუმს, როგორიც პირველი სამთავრობათა შორისო კონფერენცია განათლების შესახებ გარემოს დარგში. UNESCO-ს და გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გარემოს პროგრამის UNEP-ის მიერ მოწყობილ კონფერენციის მუშაობაში მონაწილეობის მისაღებად თბილისს სოფლიოს ყველა რეგიონის და UNESCO-ს წევრი ქვეყნების 500-მდე წარმომადგენელი ეწვია. ოქტომბერს საქართველოს უმაღლესი საბჭოს ხდომათა დარბაზში საბჭოთა კავშირის მინისტრთა საბჭოს მეცნიერებისა და ტექნიკის სახელმწიფო კომიტეტის თავმჯდომარემ ამხანაგმა კირილინმა კონფერენციის მონაწილეებს ლეონიდ ბრეჟნევის მისალმება გააცნო. პატივი ყოფილიყო პირველი გამომსვლელი კონფერენციის უცხოელ მონაწილეთა შორის UNEP-ის აღმასრულებელ დირექტორს მუსტაფა ტოლბას ხვდაწილად. For hosting this important intergovernmental conference. Ardalfarau madlierebis gznobas sabjuda kavshiris mtavrobis mimart saertashoriso konferentsiis maspinzlobisatvis. Udides siamounebas manejebs khelmeores tumrobas sakartveloshi. Ეჭვს არ იწვევს, რომ თბილისში ყოველი დელეგატი სრულად ეგრძნობს ჩემთვის უკვე ცნობილ სტუმართ მოყვარეობას. ძნელია უკეთესი პირობები წარმოედგინო ჩვენი შეკრებისათვის. UNESCO-ს გენერალურმა დირექტორმა ამადუ მახტარმ ბომ კონფერენცია გახსნილად გამოაცხადა. 150 ქვეყნის წარმომადგენელი ტაშით შეეგება თავმჯდომარის გამოსვლას. Dans cette belle capitale. Au moment où l'Union soviétique célèbre le 60e anniversaire de la révolution socialiste d'octobre et vient de se doter d'une nouvelle constitution. მოგვიანებით კონფერენციის მონაწილენი სექციურ მუშაობას შეუდგნენ. თბილისის კონფერენციამ წევრ სახელმწიფოებს მოუწოდა გაითვალისწინონ თავიანთი განათლების პოლიტიკაში სხვადასხვა ზომები, რათა განათლების სისტემაში შეტანილ იქნას გარემოსთან დაკავშირებული ღონისძიებები და საკითხები. წაახალისონ და განავითარონ თეორია, მეცნიერული კვლევა და სიახლენი გარემოს დარგში განათლების საქმეში. ითანამშრომლონ კვლევის შედეგების გაზიარებისას და გამოიყენონ თავიანთი შესაძლებლობანი სხვა ქვეყნების მასწავლებელთა და სპეციალისტთა მოსამზადებლად. როგორ აფასებთ საქართველოსში გატარებულ დღეებს? მსურს კმაყოფილება გამოთქვა კონგრესში მონაწილეობის გამო. ვფიქრობ, უმთავრესი, რასაც მიმდინარე კონფერენცია მიაღწევს, აქცენტირება იქნება პირად ცხოვრებაში ჩვევების შეძენის თაობაზე გარე სამყაროს დაცვის მიმართ. როგორ წარმოგიდგებათ კონფერენციის შედეგს? ჩვენ ვიჯერა, რომ მიმდინარე კონფერენცია ფართო ინტერესს გამოიწვევს გარე სამყაროს დაცვის პრობლემების მიმართ. მეორე მხრივ, აზრთა გაცვლა გამოცვლას, აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენი შეკრებისათვის სწორედ ეს იყო ყველაზე დამახასიათებელი. პოზიციების დაახლოების უნარი შესწევს. ასე რომ შესაძლებელია მიგნებულ იქნას ოპტიმალური გზა გარე სამყაროს დაცვის ერთიანი პროგრამის შემუშავების თვალსაზრისით. ყოველგვარი გაჭუჭყიანების განუხრელი ზრდა, ბუნებრივი რესურსების უგუნური გამოყენება და ხშირად გამოლევა, აი პრობლემა, რომელსაც დუმილით ვერაულით გვერდს, რადგან ყოველივე ეს ვნებს კაცობრიობის პროგრესს.